შუა დღემშვიდობის მომეგობრებო, მოგესალმებით ყველას, საყვარელო მეგობრებო, ახლა გადავიყარე ესეთ ვიდეოს რა. ეს მღვდელია, მონაზონია, ბატონია თუ ვინ არის, არ ვიცი, მაგრამ საუბრობს ამ ვიდეოში, ესე იგი, დედათა წესის შესახებ. და მას შეუვიდა კითხვა, ბევრი კითხვა, რაზეც მან პასუხი გასცა ასე. ესე იგი, დედათა წესის დროს არის თუ არა შესაძლებელი ეკლესიაში შესვლა, ხატებზე მთხევა და ასე შემდეგ. ეს ვიდეო გააზიარა ტყავის ხელნაკეთ აქსესუარებმა და თანაც ასეთი კომენტარი დაურთო. Ну, იქ შესავალში არის ასეთი რაღაც, რომ ერთი წუთით ჩამოწიო ცოტა. მე ძალიან მაინტერესებს, როცა ვკითხულობ იმას, რომ ქრისტეს სისხლის შემდეგ სხვა სისხლი აღარ ეწირება მას, როგორ ვეღარ ვკითხულობთ იმას, რომ უსულო საგნებზე თაყვანისცემა, კერპსახურება და იგი ღვთის წინაშე საწავიდა ბრუშობას რომ წარმოადგენს. Ну, კარგი კომენტარი დაუკომენტარა. მაგრამ მე ახლა უშუალოდ მინდა გითხრათ, თუ რატომ არის და რატომ თვლიდნენ იუდეველები, რომ ქალი იყო ესე იგი ბილწი, როდესაც მას ჰქონდა დედათა წესი. ბილწი ქვია ამას თუ მოიცა როგორ ქვია მაგას. ერთი წუთით. ბილწი. უწმინდური. ბილწი კი არა, უწმინდური. ხო. ქალი მეგობრებო, ასე ხსნიდნენ იუდეველები. თუ არ იცის ამ მღვდელმა და არც ერთ მღვდელმა და არ აქვს ჩახედული ამ საკითხში ძველი წელთაღრიც, ძველი იუდეური კანონები, რატომ იყო ქალი უწმინდური, როდესაც მას დედათა წესი ჰქონდა და რატო არ შეიძლებოდა ხატის შეხება და ნუ რაღაცების შეხება. საინტერესოდ რა ახსნა, იცი, რომ ადრე არ იყო ისეთი საშუალებები, როგორც დღეს მაგალითად პაკეტებია და ასე შემდეგ და ჩემი სიტყვებით ვამბობ რა. და ადრე სუნიც იყო, რაღაც არაჰიგიენური იყო და ამიტომ არ არის ექსორი, ჩემო მეგობარო, არ ვიცი რა ქვია ამ მღვდელს. მოდი გეტყვი ახლა მე და გაეცანი, კარგად წაიკითხე ძველი იუდეურ წესებში. ესე იგი, ქალი იყო უწმინდური და ითვლებოდა უწმინდურად, როდესაც დედათა წესი ჰქონდა, იმიტომ რომ ძველი იუდეველები თვლიდნენ, რომ ქალს უნდა ჰქონოდა დაბადების უნარიანობა. თუ ქალს დაბადების უნარიანობა არ ჰქონდა და იგი გათხოვილი იყო და ამ გათხოვების შემდეგ მას მაინც დედათა წესი ჰქონდა და დედათა წესის დროს, ესე იგი კვერცხუ უჯრედი, როდესაც შენ დედათა წესი მოგდის, ესე იგი კვერცხუ უჯრედი უნდა ყოფო არის. ის ერთი მხრიდან, რომელიც ქალის მხრიდან კვერცხუ უჯრედია, კვდება და აი ამ მკვდარი სხეულის შენს მუცელში ყოფნისას გამოედინება დედათა წესი. ეს არის, რომ წმენს შემდეგ სისხლი ამ მკვდარ უჯრედებს, გესმით? მკვდარ უჯრედებს გამოიტანს გარეთ. აქედან გამომდინარე, ძველი იუდეველები თვლიდნენ, რომ ამ დროს ქალი არის უწმინდური, იმიტომ რომ მასში არის რაღაცა მკვდარი. და განსაკუთრებულად ყურადღებას აქცევდნენ იუდეველები, მკვდარს თუ შეეხებოდი, უნდა დაგებანა რაღაც განბანის წესები, უნდა წაეკითხა მღვდელს და შემდეგ განბანილიყავი წყალში და მკვდართან შეხებას იუდეველები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდნენ. ასევე, როდესაც ქალის მუცელში კვდებოდა რაღაც უჯრედი, რომელიც სიცოცხლის უნარიანი უნდა ყოფილიყო წესით, წესით გათხოვილი ქალი არ უნდა ყოფილიყო დედათა წესით დაავადებული, იმიტომ რომ მას უნდა გაეჩინა შვილები. მას არ ჰქონდა უფლება თავის დაცვის, იმიტომ რომ როდესაც შენ დედათა წესი გაქვს, ესე იგი შენ მკვდარ სხეულებს ატარებ ხოლმე თვეში ერთხელ. აქედან გამომდინარე, იუდეველები არ აძლევდნენ უფლებას ქალს, რომ შესულიყო ეკლესია, ექვია თუ მოშექვია თუ რაც ქვია მაგათ. სინაგოგაში.
ხო და ამიტომ მე რომ არ გასწავლოთ მღვდლებო, ძალიან გთხოვთ სემინარიაში მოვითხო, პირდაპირ მოვითხო, რომ სემინარიაში შეიყვანონ ისეთი ხალხი, ვინც განათლებას მისცემს მღვდლეებს, რომ აქეთ ერის ხალხმა არ ვასწავლოთ მღვდლეებს, რას ნიშნავს დედათა წესის დროს ხატების არ შეხება. პირველ რიგში ხატების არ შეხება და შეხება ეს მართლა კერპთაყვანოსცემლობაში ითვლება, ხატების თაყვანი და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე რიგში აი თუ გინდა მაგალითად გაიგოთ ის, რომ შეიძლება თუ არა დღეს დედათა წესის დროს შესვლა ეკლესიაში, იუდეური წესი თუ ვიმსჯელებთ არ შეიძლება, მაგრამ თუ ვიმსჯელებთ ქრისტიანული წესით ყველაფერი შეიძლება. ასე რომ ეს შეიძლება, ანუ ქრისტიანული წესი დედათა წესის დროს ეკლესიაში შესვლა შეიძლება და საერთოდ ეკლესიაში შესვლაზე ქრისტე ამბობს, რომ არ დაგჭირდებათ ეკლესიაში შესვლა, ეუბნება სამარიტელ დედაკაცს ჭასთან, რომ მე გაძლევ წყაროს, რომელიც წყაროდან შენ თუ დალევ აღარ მოგწყურდება და გეუბნები ამ წყაროდან, რომ აღარ დაგჭირდებათ არსად შენობებში მისვლა სალოცავად, არამედ იქნებით იქ, სადაც მოგესურვებათ და ილოცებთ იქ თქვენს მამის წინაშე, სადაც თქვენი გული გეტყვის. აი ამას ეუბნება ამ სიტყვებს და აქედან უკვე აუქმებს ქრისტე ეკლესიებს და ყველაფერს რა, მოშეებს, სინაგოგებს და ასე შემდეგ. გეუბნება ქრისტე, ეკლესია არის შენი სხეული, შენი ტაძარია შენი სხეული. შენ სადაც ხარ, იქ არის ეკლესია. ამბობს ქრისტე. რაღა ვეღარ განათლდით ესე, რომ ვეღარ წაიკითხეთ ქრისტეს ეგ სიტყვები რა. ბრმები ხართ თუ რა ხართ? ძალიან გთხოვთ გაახილეთ თვალები და წაიკითხეთ ქრისტეს სიტყვები ისე, როგორც თქვა. ტაძარი შენი, ნებისმიერი ადამიანის არის თავისი სხეული. აქ არის ყველაფერი. აქ შეუძლია ადამიანს ლოცვაც, აქ შეუძლია ადამიანს თავის გულში ჩასვლაც, აქედან შეუძლია ადამიანს მამასთან კავშირი და არა იქ სადღაც შენობაში, სადაც აშენდება ქვებით და რა ვიცი რეებით. ხომ გესმით არა? ასე რომ ისწავლეთ მღვდლებო, რომ არ გასწავლოთ ქალებმა ერიდან. მუა, გაკოცეთ ყველას გეხუტუნებით.